ვლადიმერ პუტინის განცხადებები და გამოხმაურება თბილისში, როგორია ქართული მხარის შეფასება. ღირებული პარტნიორობის 10 წელი განვლილი გზა და პერსპექტივები, მზადება ბათუმში საერთაშორისო კონფერენციისთვის. 2021 ივნისის მოვლენების გამოძიების საქმე, მოწმის სახით მაგისტრატი მოსამართლის წინაშე გიგი უგულავა გამოიკითხა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. რუსეთის პრეზიდენტის განცხადებები დილი და მწვავე განხილვის საგანია პოლიტიკურ სპექტრში. განსაკუთრებული კრიტიკის თემა ისტორიული მოვლენების ვლადიმერ პუტინისეული ვერსიაა, რომელსაც ქართული მხარე ისტორიის გაყალბების მცდელობა დაფასებს. მწვავე განცხადებები კეთდება ოპოზიციის მხრიდანაც. ანა ბროლოძე ჩაგვერთვება შეფასებებით, ახლა პირდაპირ ეთერში ანაგისმენთ. ვლადიმერ პუტინის განცხადებებს დღეს როგორც ნაციონალურ მოძრაობაში, ისე ევროპულ საქართველოში სპეციალური ბრიფინგების ფორმატით გამოეხმაურნენ და შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკური შეფასებების და კომენტარების გარდა დღეს მოკლე ისტორიული მიმოხილვაც გააკეთეს ორივე პარტიის ლიდერებმა. ისინი ამბობდნენ, რომ პუტინს აქვს მცდელობა ისტორია გადაწეროს იმგვარად, რომ გაამართლოს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების ოკუპაცია, ამ ტერიტორიებზე შეჭრა და მათი დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარება და სწორედ ამ მიზანს ისახავდა ის ინტერპრეტაციები საქართველოს უახლესი ისტორიის თარიღებთან დაკავშირებით, როგორიც მოვისმინეთ, რაც არასწორია და დღეს მაგალითად ოპოზიციის წარმომადგენლებმა აქცენტი გააკეთეს 1920 წლის შეთანხმებაზე, რომელიც გაფორმებული არის რუსეთთან და ამ შეთანხმებაში ხაზგასმულია, რომ რუსეთ-საქართველოს საზღვრები არის დადგენილი, აღიარებული და რომ რუსეთმა პატივი უნდა ეს ამ საზღვრებს. დღეს მაგალითად ევროპული საქართველოს წევრი გიორგი კანდელაკი ამბობდა, რომ მხოლოდ საგარეო საქმეთა მინისტრის გამოხმაურება არ არის სწორი და ისინი უფრო მძიმეწონიან შეფასებას ელოდებიან, მათ შორის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილისგანაც ემიჯნება თუ არა ის ვლადიმერ პუტინის განცხადება საქართველოს უახლეს ისტორიასთან დაკავშირებით. ყოველთვის ერთი და იგივე არის მცდელობა ისტორია მიუსადაგონ საქართველოს ოკუპაციის გამართლებას. ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე პრინციპული რაც არის, ეს არის 1920 წლის 7 მაისის შეთანხმება, რომელსაც ხელი მოეწერა მას შემდეგ, რაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებამ აღკვეთა ბოლშევიკების აჯანყების მცდელობა და რუსული არმიის შემოჭრის მცდელობა საქართველოში. დეტალურად არის აღწერილი საქართველოს სახელმწიფო საზღვარი რუსეთის ფედერაციასთან, ყველა დანარჩენი საზღვარი, რომელიც არ ეხება საქართველოს რუსეთს შორის საზღვარს, ყველა დანარჩენი საზღვრები, რომელიც საქართველოს შეათანხმებს სხვა მეზობელ ქვეყნებთან, რუსეთი ავტომატურად აღიარებს ამ საზღვრებს. საქართველოს სანამ იგი აღმოჩნდებოდა საბჭოთა კავშირში წარმოადგენდა საერთაშორისო სამართლის სრულფასოვან სუბიექტს და რომ მისი დამოუკიდებლობა და საზღვრების ურღვევობა თვითონ რუსეთმა აღიარა 1920 წლის ხელშეკრულებით და რომ საქართველოს თავდასხმა 1921 წელს იყო სამხედრო აგრესიის აქტი. ის რესპუბლიკა, აფხაზეთის სოციალისტური რესპუბლიკა, რომელზეც ხშირად ამ შემთხვევაში აპელირებს პუტინი, ეს წარმონაქმნი შეიქმნა საქართველოს დაპყრობის შემდეგ კომუნისტების, ესე იგი საოკუპაციო რეჟიმის მიერ და არანაირი ლეგიტიმაცია მას არასდროს არ გააჩნდა. ასევე საქართველოს დაადანაშაულა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გენოციდის მოწყობაში ცხინვალის რეგიონში. 1920 წელს საბჭოთა რუსეთმა ცხინვალის რეგიონში მოაწყო შეიარაღებული ამბოხი საქართველოს სახელმწიფოს დასამხობად. დღეს თბილისიდან რუსეთის პრეზიდენტს მიუთითეს, რომ გადახედოს მათ შორის ისტორიულ წყაროებს. საქართველოს ისტორია არ დაწყებულა 1918 წლიდან, რომ რის წარმოჩენასაც ცდილობს ვლადიმერ პუტინი და მაგალითად მართლ გუნდში ამბობდნენ, რომ ეს არის მცდელობა ისტორიის გაყალბების. რუსეთის პრეზიდენტმა გუშინ ჟურნალისტებთან საუბრისას თქვა ის, რომ მაგალითად აფხაზეთი არასდროს ყოფილა საქართველოს ტერიტორიის ნაწილი, ის იყო გუბერნია, რომელიც შეუერთდა რუსეთს, რომ ქართველებმა საქართველოს მოაწყო მათ შორის ოსი ხალხის გენოციდი და როგორც უკვე აღნიშნე მართლ გუნდში ამბობენ, რომ ეს არის ისტორიის გაყალბების მცდელობა და იმგვარად წარმოჩენა დოკუმენტო ისტორიული ფაქტების, რომ ეს ყველაფერი მოერგოს რუსეთის პოლიტიკას, მის იმპერიალისტურ ხედვებს და გაამართლოს ოკუპაცია საქართველოს ტერიტორიების. ჩვენ ძალიან ხშირად მოგვისმენია ისტორიის სუბიექტური და არასწორი ინტერპრეტაციები სამწუხაროდ, ამ შემთხვევაშიც ამასთან მქონდა საქმე. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ საქართველოს ისტორია 1918 წლიდან და 1764 წლიდან 74 წლიდან არიწყება და აფხაზეთი და ოსეთი ყოველთვის იყო, არის საქართველოს ნაწილი და მე დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ამ შემთხვევაში ეს პროცესიც მშვიდობიანად დასრულდება ისე, რომ ჩვენ
ჩვენი მოწმე აფხაზეთის და ოსეთის ჩვენი ძმები და დებიც ჩვენ ერთ ქვეყანაში ვიცხოვრებთ უახლოეს მომავალში. ჩვენი ქვეყანა არის დამოუკიდებელი ქვეყანა, რომლის საზღვრებიც აღიარებულია საერთაშორისო სამართლის პრინციპებზე დაფუძნებით და შესაბამისად ვინმეს მხრიდან ისტორიული ფაქტების მსჯელობა ვერ გახდება საფუძველი ჩვენი საზღვრების გადასინჯვის ან კიდევ ამ საკითხზე რაიმე სხვა პოზიციის. შესაბამისად ეს საკითხი დახურულია, რაც შეეხება გადაწყვეტილებას, თუ კი რუსეთის ფედერაციის მხრიდან შემდგომი ნაბიჯები იქნება ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია, რა თქმა უნდა, მივესალმებით ყველა ამას, თუ კი ეს შემდგომი ნაბიჯები იქნება იმ გადაწყვეტილების საპასუხო და გაგრძელებით, რა გადაწყვეტილებაც გუშინ იქნება მათ მხრიდან მიღებული. ვლადიმერ პუტინი ისტორიულ წიაღისეულებში შევიდა მას შემდეგ, რაც მან გააკეთა განცხადება, რომ რუსეთის სათათბიროს დუმის მიმართვის მიუხედავად ის ქართული ხალხის პატივისცემის გათვალისწინებით საჭიროდ არ მიიჩნევს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ სანქციებს. რუსეთის პრეზიდენტის ამ განცხადების შემდეგ მოვისმინეთ სხვადასხვა ტიპის კომენტარები რუსეთის მაღალი თანამდებობის პირებისგან. საუბარი იყო იმაზე, რომ თუ მაგალითად საქართველოში რუსოფობიული განწყობები შეიძლება რუსეთმა იფიქროს აკრძალული ფრენების კვლავ დაბრუნებაზე და ამ აკრძალვის გაუქმებაზე, ისევე როგორც შესაძლებელია საუბარი იყოს საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთთან სავიზო რეჟიმის გაუქმებაზე. დღეს ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს პრემიერის წარმომადგენელს რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში ზურაბ აბაშიძეს. იყო თუ არა თუნდაც სავიზო რეჟიმის გაუქმებასთან დაკავშირებით პრაღაში მსჯელობა კარასინი აბაშიძის ფორმატში. ზურაბ აბაშიძე ამბობს, რომ გრიგორი კარასინისგან მას ამ საკითხთან დაკავშირებით დადასტურებული ინფორმაცია არ მოусმენია, თუმცა თემაზე მუდმივად ისმის ხოლმე გზავნილები, მათ შორის რუსული მედიიდანაც, რაც შეეხება უშუალოდ ფრენების აკრძალვის გაუქმებას. ზურაბ აბაშიძე ამბობს, რომ შესაბამისი კომუნიკაციის შემდეგ რუსულ მხარესთან მას უფრო მეტი ექნება სათქმელი ქართული საზოგადოებისთვის. გვექნება ამის შესახებ კომუნიკაციის პრობლემა არ აქვს. და შევეცდებით გავარკვიოთ თუ როგორ, რა გზებით და რა ნაბიჯებით უნდა მოხდეს ეს. რა თქმა უნდა, ბევრია ამაში დაინტერესებული როგორც საქართველოში, ისე რუსეთში და ისევე სხვა ქვეყნებში, რომ სრულყოფილი ავიამიმოსვლა აღდგეს, რაც შეიძლება სწრაფად. ვიზებთან დაკავშირებით ჩვენ ადრეც გვსმენია, მაგრამ ამის შემდეგ ეს არ მოხდა და არ განხორციელდა. ხა ვერ გეტყვით ამჟამად ეს რამდენად რეალური იყო. ყოველ შემთხვევაში მე ასეთი ინფორმაცია პრაღაში არ მიმიღია. რუსეთთან დაკავშირებით ახალი შესაძლებლობების გაჩენაზე, მათ შორის ფრენების გაუქმების აკრძალვაზე, სავიზო რეჟიმის გაუქმებაზე საუბარი დაიწყო მას შემდეგ, როგორც უკვე აღნიშნე, რაც ვლადიმერ პუტინმა გუშინ რუსულ მედიასთან გააკეთა განცხადებები, ერთი რომ ის ეკონომიკური სანქციების შემოღება საქართველოს წინააღმდეგ არ მიესალმება, ვინაიდან ამ თემაზე საუბარი და განხილვა რუსეთის სათათბიროში დაიწყო მას შემდეგ, რაც გიორგი გაბუნიას განცხადებები მოვისმინეთ რუსთავი 2-ის ეთერით. მადლობთ ანა, ეს ანა ბროლაძე იყო. ფაქტების ფუნდამენტურად არასწორი ინტერპრეტაციას აფასებს საქართველოს პრემიერი ვლადიმერ პუტინის გუშინდელ განცხადებას. საქართველოს მთავრობის მეთაურის შეფასებით, საქართველოს ისტორია არის ევროპული ისტორიის ნაწილი და ევროპელები, ისევე როგორც მსოფლიო თანამეგობრობა, ამ ისტორიას დეტალურად იცნობენ. ისტორიული ფაქტების არასწორად, სუბიექტურად და ტენდენციურად წარმოჩენის მაგალითად აფასებს პუტინის განცხადებას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრიც. მე შეგახსენებთ, რომ რუსეთის პრეზიდენტის ვერსიით, ოსეთი რუსეთის იმპერიაში 1774 წელს მთლიანი ჩრდილოეთ და სამხრეთ ნაწილებით შევიდა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. აფხაზეთი 1810 წელს ისევე როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, როგორც სამთავრო. 1918 წელს კი საქართველოს გერმანიის ჯარების დახმარებით მოახდინა აფხაზეთის ოკუპაცია, 1919-20 წლებში კი ოსეთში გენოციდი მოაწყო. ეს განცხადება გააკეთა ვლადიმერ პუტინმა. სამწუხაროდ პირველად არ გვესმის ჩვენ მსგავსი განცხადებები, ესეთები შეიძლება მომავალში იყოს, რომელიც ეყრდნობა ფუნდამენტურად არასწორ ფაქტების ინტერპრეტაციას. საქართველოს ისტორია არის ის, რითაც თითოეული ჩვენთაგანი ამაყობს. საქართველოს ისტორია არის ევროპული ისტორიის ნაწილი. და მე გარწმუნებთ, ევროპელებს, ისევე როგორც მსოფლიო თანამეგობრობას აქვს ძალიან კარგი და დეტალური ცოდნა ჩვენი ისტორიის შესახებ. ჩვენი ამოცანა არის ყოველთვის ის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობას ჰქონდეს სწორი ინფორმაცია არა მხოლოდ ისტორიის შესახებ, არამედ მომავლის შესახებ, მომავალი გეგმების შესახებ და მომავალი გეგმა
არის ძალიან ერთმნიშვნელოვანი და მარტივი. საქართველოს გააგრძელებს ერთიანი სახელმწიფოს მშენებლობას და ამ მშენებლობაში მიიღებს მონაწილეობას თითოეული ადამიანი, რომელიც საქართველოში ცხოვრობს. ჩვენი ოსები და აფხაზი ძმები და თითოეული ეთნიკური წარმოშობის ადამიანი, რომელიც ცხოვრობს ჩვენ საერთო სამშობლოში. რუსეთის ხელისუფლების მხრიდან მსგავსი სახის განცხადებები ჩვენ არაერთხელ გვსმენია. ეს ახალი არ არის, ადრეც ყოფილა ასეთი განცხადებები და ეს არის, რა თქმა უნდა, ისტორიული ფაქტების არასწორად, სუბიექტურად, ტენდენციურად წარმოჩენის მაგალითი. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ის, რაზეც იყო საუბარი, არის არასწორ ფაქტებზე დაყრდნობით გაკეთებული განცხადებები და არასწორ კონტექსტში. როდესაც ჩვენ ისტორიაზე ვსაუბრობთ, უნდა ითქვას, რომ საქართველოს ისტორია არც მე-18 საუკუნიდან იწყება და არც მე-19 საუკუნიდან. საქართველოს მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე უამრავი ფაქტი არსებობს და არგუმენტირებულად ეს ფაქტები მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, სწორედ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ჩათვლით ყოველთვის იყო ერთ-ერთი მთავარი და აღიარებული. ღირებული პარტნიორობის 10 წელი განვლილი გზა და პერსპექტივები საერთაშორისო კონფერენციას ბათუმი 11-12 ივლისს უმასპინძლებს. საქართველოში ევროკავშირის ლიდერები ჩამოდიან. ღონისძიება ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის შექმნიდან 10 წლის თავს ეძღვნება, ამიტომ განხილვის მთავარი თემა იმ რეფორმების შეჯამება იქნება, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ 2019 წლის შემდეგ გაატარა. სტუმრებს შორის იქნებიან ევროპული საბჭოს პრეზიდენტი დონალდ ტუსკი, გერმანიის ბუნდესტაგის ვიცე-პრეზიდენტი, აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მონაწილე ქვეყნების ლიდერები და 9 ქვეყნის პირველი დიპლომატები. ბათუმში სტუმრების მისაღებად უკვე მზადებიან. ქალაქის ქუჩებში გამოფენილია საინფორმაციო სტენდები და ბილბორდები, აღმართულია ევროკავშირის და საქართველოს დროშები. კონფერენციის მნიშვნელობასა და მასშტაბურობაზე საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრობენ. კონფერენცია ეძღვნება აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის თავს და გახლავთ უპრეცედენტო, როგორც თავისი მასშტაბით, ასევე შინაარსით, მონაწილეთა წარმომადგენლობითი დონით, რაოდენობით, დღის წესრიგით. კონფერენციის მუშაობაში მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები და ასევე აღმოსავლეთ პარტნიორი ქვეყნების მაღალი და უმაღლესი რანგის პირები. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ პირველად კონფერენციას ეწვება ევროპული საბჭოს პრეზიდენტი, აგრეთვე ევროკავშირის ქვეყნები იქნებიან წარმოდგენილი საგარეო საქმეთა მინისტრებით, სახელმწიფო მინისტრებით, ვიცე-სპიკერებით და მაღალი რანგის პირებით. საქართველოს უკვე ესტუმრა ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ტომაშ პეტრიჩეკი სოფელ ხურვალეთში საოკუპაციო ხაზთან იმყოფება და არსებულ ვითარებას ეცნობა. მანამდე კი ჩეხ კოლეგას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა უმასპინძლა. შეხვედრაზე ხელი მოეწერა საქართველოსა და ჩეხეთის რესპუბლიკას შორის დანაშაულთა ბრძოლაში თანამშრომლობის შესახებ შეთანხმებას და საქართველოს მთავრობასა და ჩეხეთის რესპუბლიკის მთავრობას შორის საქართველოსა და ევროკავშირის შორის უნებართვოდ მცხოვრებ პირთა რეადმისიის შესახებ შეთანხმების იმპლემენტაციის თაობაზე ოქმს. დახურულ კარს მიღმა გამართული შეხვედრის შემდეგ მინისტრებმა ერთობლივი განცხადებები გააკეთეს. ვიზიტის ფარგლებში ჩეხეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელი საქართველოს პრეზიდენტს და პრემიერსაც შეხვდება, ასევე მონაწილეობას მიიღებს ბათუმის საერთაშორისო კონფერენციაში. 2021 ივნისის მოვლენებზე მოწმების დაკითხვა მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროში. გამოძიების ფარგლებში ამ დროისთვის 2 პირი დაიკითხა, მათ საგამოძიებო უწყება ცოტა ხნის წინ დატოვეს. ვაკო 40-ზე განავრცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ვაკო, გისმენთ. მარიამ, როგორც შენ უკვე თქვი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2 პირი დაკითხა 2021 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მათგანი არის რუსთაველის 18 ნომერში მდებარე კაფეს მფლობელი, რომელიც ჩვენთან საუბარში იხსენებს, რომ მან ტელევიზორში დაინახა თუ როგორ აზიანებდა ამ ღია კაფეს ინვერტარს აქციის მონაწილეები. მან თქვა, რომ დილით მივიდა კაფეს ტერიტორიაზე და ყველაფერი განადგურებული დახვდა, როგორც მფლობელი ამბობს. მდებარე ტერიტორიაზე არის კამერები, მან იდენტიფიცირება ვერ მოახდინა პირების და სავარაუდოდ ამ პირების იდენტიფიცირება სწორედ კამერების ამოღების შემდეგ მოხდება. რაც შეეხება მეორე დაზარალებულს, სავარაუდოდ დაზარალებულს, ეს არის ავტობუსის მძღოლი. თქვენ გახსოვთ აქციების შემდეგ უკვე ბოლო მომენტში დილის საათებში კოსტავას ქუჩაზე, ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე აქციის მონაწილეებმა გადაკეტეს
ავტობუსით ეს ქუჩა და სწორედ ამ ავტობუსის ძღოლი დაკითხა შინაგან საქმეთა სამინისტრომ მან გაიხსენა ის პერიოდი და ჩვენთან საუბარშიც თქვა რომ ის აეროპორტიდან მას მგზავრები მოჰყავდა იყო უკვე მოსული იყო ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე რა დროსაც აქციის მონაწილეებმა მას გზა გადაუკეთეს და უთხრეს რომ ჩამოსულიყო ავტობუსიდან მძღოლი იხსენებს რომ მან ტერიტორია ვერ დატოვა იმის შიშით რომ ავტობუსი მუშაობს გაზზე და აქციის მონაწილეები ირგვლივ ანთებდნენ სხვადასხვა ნივთებს და საფრთხე იყო იმის რომ ავტობუსი აალებულიყო მუშაობ რუსაველის 18 ნომერში ღამის პირველ საათზე წავედი სახლში მორბოდა ხალხი და ძლივს ავკეტე ესენი და დილას რომ მოვედი ყველაფერი დარბეული იყო მომიტინგებ ჩემთან რა უნდოდა ყველაფერი დანგრეული იყო მაგიდები სკამები არაფერი არ დამხოდა დავწერე მერიაში განცხადება ზარალი მაქვს ამდენი მეთქი და კაც პოლიციაში ახალგაზრდმა გადაკეტეს ავტობუსი საშუალება არ მქონდა და ასეა თუ ისეა ავტობუსი მომატრიალებინეს პოსტავაზე. ყველა იყო ნიღბის. მე ჩემი პრობლემა მქონდა, ჯერ ესეთი ხალხი ჩამოსვეს. ტურისტები ყველაფერი ჩამოსვეს. მე ჩემი პრობლემა ის არის, რომ ავტობუსი არის გაზით. ისინი 8 ყუთები ცეცხლით ის ავტობუსი 8 ფეთქები იყო, იქ არაფერი არ დარჩებოდა. მე ერთი აზრი მქონდა ავტობუსი გადამერჩინე. მე უკვე აღარ ვაქცევდი ხოლმე. ვის რას აკეთებ და რას აკეთებდნენ და ვინ რას აკეთებდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამ წუთებში კიდევ ორი პირი იკითხება, თუმცა ერთ საქმეზე ეს არის ქოთნის როლის საქმე. ჩვენ ჯერჯერობით ჟურნალისტებმა არ ვიცით თუ რა ეპიზოდია ეს აქციის რა ეპიზოდია და სავარაუდოდ მათი გამოსვლის შემდეგ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი თუ რაზე კითხავს შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ორ პირს. გმადლობთ ვაკო 40-ზე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გიგი უგულავას გამოკითხვა 21 ივნისის მოვლენებზე ჯგუფურად ძალადობის ორგანიზებისა და სახელმწიფო გადატრიალების მუხლებით მიმდინარე გამოძიების ფარგლებში 2 საათს გაგრძელდა. ევროპული საქართველოს წევრი თბილისის საქალაქო სასამართლოში მაგისტრატი მოსამართლის წინაშე მოწმის სახით გამოეკითხა. უგულავა 21 ივნისის მოვლენებზე პასუხისგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. მისივე თქმით, გამოძიება ხელისუფლების მითითებით მოქმედებს და იმ პოლიტიკოს წარუდგენს ბრალს, რომლის გაჩუმებაც მოუნდება. იძიებენ რაღაც მისტიურ სახელმწიფო გადატრიალებას. ეხლა მაგალითად ჩემი პირველი კითხვა გამოძიების მიმართ იყო, რომ ეს სახელმწიფო გადატრიალების საქმე საერთოდ არ ახსენეს და ჯგუფური ძალადობის ორგანიზების 225 მუხლზე იყო. მე როდესაც დავაზუსტე, მეთქი ეს სხვა საქმე, ის სხვა საქმე, არა ეს ერთი საქმეა, თუმცა მუხლი აქ არ იყო მითითებული. მელიასთან დაკავშირებით კითხეს ბუნებრივია. მელიას გამოსვლა მე პირადად არ მომეწონა, მაგრამ სრული პოლიტიკური უტიფრობა და სამართლებრივი თავხედობა და უვიცობა ის რომ მისი ესე ვთქვათ გამოსვლა და შემდგომ განვითარებული ჩხუბი პარლამენტის წინ მონათლო სახელმწიფო გადატრიალებად. ძირდალ დინამიკაში აინტერესებდა თუ როგორ განვითარდა მოვლენები 20-21 ივნისს და ამ მოვლენების განვითარებაში რა როლი გააჩნდა თვითონ ბატონ გიგის. რაზედაც მომწურავი პასუხი გასცა ყველა დასმულ კითხვაზე. გიორგი გახარია თანამდებობის დატოვებას არ აპირებს ამის შესახებ იმ ექსპერტებმა განაცხადეს, რომლებიც შინაგან საქმეთა მინისტრთან შეხვედრაზე იმყოფებოდნენ. მამუკა არაშიძის განცხადებით მათმა ნაწილმა მინისტრ საზოგადოებაში არსებულ კითხვებზე დროული პასუხები მოსთხოვა, რაზეც გახარიამ აღნიშნა, რომ შესაძლოა პროცესი დროში გაიწევოს, თუმცა ის საკუთარ თავზე იღებს პასუხისგებლობას და გამოძიების ბოლომდე მიყვანას აპირებს. ანალიტიკოსების თქმით, განიხილეს 20 ივნისის მოვლენების ყველა დეტალი. ამირან სალუქვაძის განცხადებით მინისტრმა აღნიშნა, რომ შეცდომები იყო ტყვეების მოხმარების კუთხით, რადგან არსებობს შიდა რეგულაცია, რომლის მიხედვითაც მისი სროლა მხოლოდ 20 მეტრზე შეიძლება. შეცდომები, გადაცდომები თუ გადამეტება თუ ამას როგორც გამოძიება შეაფასებს არის ზუსტად მაგ ტყვეების გამოყენების ნაწილში. ოღონდ არა ყველა შემთხვევაში ვიდეოებში ვინც ნახა, ჩანს ვინ როგორ ისვრის ხომ და სად ისვრის. რა თქმა უნდა, შეიძლება შორიდან ისროლო და მაინც საფრთხის შემცველი იყოს, როცა მასა დგას ადამიანების და ისვრის ზემოდან. პასუხისგებლობის საკითხის თქვა, რომ ბოლომდე არის მთლიანად არის ჩემი პასუხისგებლობის საკითხი. მე ვარ ამ მთელი ამ პროცესის თავი და თავი და ბრძანებად ჩემი გაცემული იყო. აღნიშნა, რომ ამ საქმეს იძიებს პროკურატურა და აუცილებელია, რომ ბოლომდე მიიყვანოს პროკურატურა, მაგრამ თვითონაც გაუსვა ხაზი იმას, რომ გადაცდენა ეს რამოდენიმე შემთხვევა იყო. ერთი ეპიზოდიც კი მოყვა, რომ 50 მეტრიდან სადღაც სკვერში მდგარ ადამიანებს ესროდაო ერთ-ერთი.
სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტულ ცენტრში მალხაზ მაჩალიკაშვილთან დაახლოებული პირი გიორგი ოლქიევი იკითხება. ის უწყებაში ადვოკატთან ერთად მივიდა, როგორც მან შენობაში შესვლამდე ჟურნალისტებს განუცხადა, გამოკითხვაზე მოწმის სახითაა დაბარებული, თუმცა კონკრეტულად რომელ სისხლის სამართლის საქმეზე ინფორმაცია არ აქვს. სისხლის სამართლის საქმეზე ვარ დაბარებული მოწმის სახით კონფერენციისთვის ცენტრში, ანუ მალხაზ მაჩალიკაშვილის ირგვლივ რაც ხდება, სავარაუდოდ მაგასთან დაკავშირებით. მეტი დეტალები ჩემთვის უცნობია. დამიკავშირდა დასაცავი პირი, ბატონი გიორგი ოლქიევი, რომელიც დღეს დაბარებული არის საგამოძიებო ორგანოში კონტრტერორისტულ დეპარტამენტის წარმოებაში ერთ-ერთ არსებულ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით გამოკითხვის მიზნით შესაბამისად გამოცხადით მე და ბატონი გიორგი შევხვდებით გამოძიებაზე და ვნახოთ რა შეკითხვები ექნება. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით კონსულტაციები გრძელდება. საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმირების საკითხებზე შექმნილი სამუშაო ჯგუფი უკვე მესამე დღე გასვლით შეხვედრას კახეთში მართავს და მუშაობას დღეს დაასრულებს. დღევანდელი დისკუსია ეხება უშუალოდ კენჭისყრის პროცესის და არჩევნების დღის მიმდინარეობას. განხილვის ერთ-ერთ მთავარ საკითხად რჩება კოორდინატორების თემა. ზოგიერთ პოლიტიკურ პარტიას აქვს მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ზუსტად განისაზღვროს პერიმეტრი საარჩევნო უბნიდან რა მანძილზე შეუძლიათ იმუშაონ კოორდინატორებს. თბილისის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახური მუხრან მაჭავარენის ქუჩის და მარშალ გელოვანის გამზირის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობას იწყებს, როგორც დედაქალაქის მერმა გახაკალძემ. თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე აღნიშნა, პირველ ეტაპზე განხორციელდება პროექტირება, რის შემდეგაც გზის მოწყობის სამუშაოები დაიწყება. ახალი გზის მშენებლობა დაახლოებით 7 თვე გაგრძელდება. პროექტის მიხედვით მოეწყობა 4-ზოლიანი ბეტონის საავტომობილო გზა, საყრდენი კედლები და წყალამრიდები, ასევე გარეგანათების თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ქსელი. დღეს ცნობილი გახდა, რომ თბილისის მერიის ხელშეწყობით სტუდენტების და ახალგაზრდა სპეციალისტებისთვის უცხოელი პროფესორები და ექსპერტები მასტერ-კლასებს და ვორქშოპებს ჩაატარებენ. და აბსოლუტურად სწორი ხედვები ჩვენი სატრანსპორტო დებულება აქვს და გაკეთებული აქვს და ზოგადად პარიზის საზოგადოება. ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს, საკმაოდ დატვირთულია ეს გზა და გვინდა რომ ლისიდან ჩამოსასვლელი კიდევ ერთი ახალი პროექტი გაჩნდეს და განვახორციელოთ დედაქალაქში, რომელიც ვეფხი და მოყმის მიმდებარე ტერიტორიას დაუკავშირდება. საკმაოდ მასშტაბური პროექტია, დაახლოებით 15 მილიონი ჯდება მისი განხორციელება. ერთი ასევე წარმატებული პროექტი, რომელიც რამოდენიმე კვირის წინ იქნა დასრულებული, ეს არის დიღომში ვაშლიჯვრიდან ჩამოსასვლელი ახალი პანდუსი, რომელიც განვახორციელეთ და საკმაოდ განტვირთა მოძრაობა. ტაქსით გადაყვანის ნებართვის და ტაქსისთვის კატეგორიის შეცვლის სერვისის მიღება დღეიდან თბილისის იუსტიციის სახლშიც იქნება შესაძლებელი. სერვისი ვრცელდება როგორც მძღოლის საკუთრებაში, ისე მესამე პირის, მათ შორის იურიდიული პირის საკუთრებაში, მყოფ ავტოტრანსპორტო საშუალებებზე. ნებართვის მიღება 1 ოქტომბრამდე იქნება შესაძლებელი, მათ შორის მათთვისაც, ვისაც ამ დროისთვის ჯერ არ აქვს მინიჭებული შესაბამისი კატეგორია. 1 ოქტომბრიდან კი თუ ავტოსატრანსპორტო საშუალებას არ ექნება მინიჭებული ან B კატეგორია, გაცემული ნებართვა გაუქმდება და მფლობელს მისი ხელახლა შეძენა მოუხდება. მოქალაქეებს მათი სატრანსპორტო საშუალებისთვის მინიჭებული კატეგორიის ცვლილება შეძლებათ უფასოდ. დღეიდან შეუძლიათ რომ მოგმართონ იუსტიციის სახლში, როგორც ნებართვის მოსაპოვებლად, ასევე ნებართვის კატეგორიის შესაცვლელად. მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა თან იქონიონ პირადობის ელექტრონული მოწმობა, რომლითაც განახორციელებენ ხელმოწერას. უნდა აღინიშნოს, რომ ასევე აუცილებელია ხელმოწერის კოდები, იმ შემთხვევაში თუ დაკარგეს ან დაავიწყდათ, აქვე იუსტიციის სახლში შეძლებენ კოდების აღდგენას. ბათუმის შემოვლითი გზის 13 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა 2020 წელს დასრულდება. სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობას საქართველოს პრემიერ-მინისტრი მაიაცქიტიშვილთან ერთად გაეცნო. მთავრობის მეთაურმა ახლა დაშენებული გვირაბი დაათვალიერა. პროექტის დასრულების შემდეგ გზის ამ მონაკვეთის დასაფარად საჭირო დრო 30-დან 40 წუთიდან 8 წუთამდე შემცირდება. მამუკა ბახტაძე ადგილზე მყოფ ბათუმის ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებსაც გაესაუბრა, რომლებიც პერიოდულად სამუშაოებზე დასაქმდებიან. პრემიერმა დღესვე ასევე დაათვალიერა ქობულეთში კილომეტრ 9-მდე სიგრძის სანაპირო ზოლი, რომლის აღდგენითი სამუშაოებიც დასრულდა. ჩატარებული სამუშაოების შედეგად გაიზარდა კურორტის სანაპირო ზოლი, შემცირდა შტორმის დროს ტალღების ზემოქმედება სანაპიროზე. პროექტი ასევე მოიცავს ბულვარის სასეირნო ზოლის მოწესრიგებას, ველობილიკების მოწყობას, მწვანე ზოლის გაშენებას, განთების სისტემის განახლებას, მრავალფუნქციური სპორტული მოედნის მშენებლობას და ტრენაჟორების განთავსებას. ნაპირ სამაგრის სამუშაოების განხორციელება ჩვენთვის იყო პრიორიტეტული. გასულ წელს დამთავრდა 2 კილომეტრიანი
მონაკვეთის მშენებლობა, რომელიც ამავდროულად მოიცავდა ბულვარის გაკეთებას, თქვენ თავად ხედავთ, ძალიან ლამაზი გამოვიდა ეს ყველაფერი. 15 სექტემბრიდან ჩვენ განვაახლებთ სამუშაოებს და მომავალი წლის ზაფხულში ფაქტობრივად ქობულეთში მთელი სანაპირო იქნება სწორედ მსგავსი თანამედროვე ინფრასტრუქტურით უზრუნველყოფილი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ ჩვენ ავამაღლოთ ტურისტული პოტენციალი ქობულეთის. საინტერესო ამ ბულვარში არის ის, რომ მისი ნახევარი პრაქტიკულად მოეწყო ახლიდან, ანუ არ არსებობდა ბულვარის სახით, ანუ ამდენად ჩვენ ამით ვაძლევთ საშუალებას ადგილობრივ ბიზნესაც, რომ მოაწყოს უფრო მეტი დასასვენებელი ადგილი, მეტი კომერციული ობიექტი და შესაბამისად უკვე მეტი შემოსავალი მიიღოს ტურიზმის ნაკადისგან. გარდა ამისა, ჩვენ პრემიერსაც გავაცანით და იცით, რომ ურეგშიც ვაპირებთ ბულვარის მშენებლობის აღდგენის სამუშაოებს. ქობულეთში დასრულდა ნაპირსამაგრის სამუშაოები და უკვე ახალი ბულვარი აქვს მიმდინარე სეზონიდან. მომავალ წელს უკვე იქნება ძალიან ბევრი სიახლე, როგორც ახალი საბავშვო სივრცეები, ასევე რა თქმა უნდა თანამედროვე ინფრასტრუქტურა და ჩვენ ასევე კომპლექსურად მუშაობთ საქართველოს მთავრობასთან ერთად, რომ ის გამოწვევა, რაც უკავშირდება ტურისტულ სეზონს, ამ გამოწვევას ღირსეულად უპასუხოთ. ბათუმში კავკასიის უნივერსიტეტის კამპუსი და სკოლა იხსნება. მშენებლობის დაწყების პრეზენტაცია საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი და ადგილობრივი მთავრობის წევრები დაესწრნენ. ახალი კამპუსის მშენებლობა, რომლის სივრცეც გათვლილია უნივერსიტეტსა და სკოლისთვის, წელს აჭარის მთავრობის ხელშეწყობით დაიგეგმა. მათივე ინფორმაციით, კამპუსი აღჭურვილი იქნება თანამედროვე ინფრასტრუქტურით, ბიბლიოთეკით, ლაბორატორიებით, სპორტული მოედნებით, საცურაო აუზით და სტუდენტური საერთო საცხოვრებლით. 1500 ადგილობრივ და საერთაშორისო სტუდენტსა და 500 მოსწავლეზე გათვლილი სივრცის მშენებლობა 3 წელიწადში დასრულდება. კონკრეტული პროექტის ლარის გაუფასურებაში ხელისუფლებას ადანაშაულებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბ მელიქიშვილი. მისი თქმით, პრობლემის მოგვარება პირდაპირ კავშირშია დღევანდელი ხელისუფლების შეცვლასთან. მელიქიშვილის თქმით, ლარი 2012 წელთან შედარებით 76%-ით გაუფასურებული და მისი მდგომარეობის მთავარი მიზეზი შემცირებული ინვესტიციებია. მთავარი მიზეზი ლარის დღევანდელი მდგომარეობის არის შემცირებული ინვესტიციები. საქართველოში ბოლო პერიოდის განმავლობაში ყოველწლიურად მცირდება ინვესტიციები. ანაკლიის პორტის თემაც პირდაპირ კავშირში არის ლარის გაუფასურებასთან, სადაც 2 მილიარდიანი ინვესტიცია უნდა შემოსულიყო საქართველოში. საქართველოს პირველ არხს მოლდოველი ჟურნალისტები ესტუმრნენ. ვიზიტის მიზანი ჟურნალისტების პროფესიული უნარჩვევების გაუმჯობესება, საერთაშორისო პრაქტიკის გაცვლის ხელშეწყობა და გენდერული საკითხების გაშუქების გამოცდილების შესწავლა. ჟურნალისტები საქართველოს პირველ არხის მუშაობის პრინციპებს გაეცნენ, ასევე ისაუბრეს გენდერულ თანასწორობაზე, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტია. საუბარი შეეხო, როგორ უნდა იყოს გადაცემებში ინტეგრირებული სენსიტიური თემები და რა პრობლემები არსებობს ამ კუთხით. მოლდოველი ჟურნალისტები საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაცია ქალთა საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით ჩამოვიდნენ. ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, თანასწორობაზე, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის გარკვეულად პრიორიტეტია, გენდერულ თანასწორობაზე, რომელზეც ჩვენ როგორც ორგანიზაციის შიგნით, ასევე ორგანიზაციის გარეთ აქტიურად მუშაობთ, გულისხმობთ იმას, თუ როგორ უნდა იყოს გადაცემებში ინტეგრირებული ძალიან სენსიტიური თემები, მათ შორის ვისაუბრეთ, როგორ შეუძლია entertainment-ს, ანუ მაგალითად ისეთ ინდუსტრიას, როგორიც არის სერიალები, საუკეთესო სახით წარმოაჩინოს, ძალიან მტკივნეული თემები. პირველ არხს აქ ძალიან კარგი ახალი სტრატეგია ხედვა გენდერული მეინსტრიმინგის, თვითონ როგორც მის სტრუქტურაში, ასევე საზოგადოების ინფორმირების თვალსაზრისით. ვფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო იყო მათთვისაც ეს შეხვედრა და ჩვენთვისაც იმ თვალსაზრისით, რომ პოლიტიკა, ახალი პოლიტიკა, რომელიც ამ მიმართულებით არის, უფრო არის არა თემის ცალკე გამოყოფა, არამედ ინტეგრირება სხვა საკითხებში. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ქართოლოგიის საერთაშორისო საზაფხულო სკოლა გაიხსნა. სკოლა ქართული ხელნაწერი მემკვიდრეობის შესწავლით დაინტერესებულ 10-მდე ქვეყნის უცხოელ და ქართულ მკვლევარს უმასპინძლებს. დაგეგმილი 23 ლექცია, მათ შორის გასვლითი ლექციები ბოლნისის სიონში, მცხეთასა და ატენში. სამეცნიერო შეხვედრები 20 ივლისამდე გაგრძელდება. ქართოლოგიის საერთაშორისო სკოლა ლუბენის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით და რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერით ტარდება. ლექციები ძირითადად ეხება ქართულ ხელნაწერს, ქართული ხელნაწერის მნიშვნელობას, ფილოლოგიური, ისტორიული და ასე შემდეგ კვლევებისა.
კვლევებისათვის. ძირითადი მიზანი ამ სკოლის და გახლავთ ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ქართული სამეცნიერო აზრის ინტეგრაცია უცხოეთის, ევროპის იქნება თუ ამერიკის სამეცნიერო წრეებში. ხელნაწერები, ქართოლოგიური კვლევები არის ჩვენი სავიზიტო ბარათი. ძალიან სასიამოვნოა, რომ მონაწილეობს 9-ზე მეტი ქვეყანა, მათ შორის ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან არიან ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ არიან ახალგაზრდა მეცნიერები, რაც ჩვენი პრიორიტეტია. მოგეხსენებათ, რომ ეს არის თაობა, რომელმაც უნდა გააგრძელოს ქართული მეცნიერება, ამიტომ ჩვენ არა მხოლოდ წლევანდელი, არამედ მომავალი წლისაც დავაფინანსებთ. მოამბეში ახლა ბიზნეს პარტნიორის ანონსის დროა. ნიკა მუგბანიანი გაგვაცნობს დღევანდელი გადაცემის მთავარ თემებს პირდაპირ ეთერში. ნიკა, მოგესალმებით და გისმენთ. მარიამ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორში დღეს ახალ საბაჟო კოდექსზე ვისაუბრებთ და განვიხილავთ საგადასახადო კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებსაც. ერთად გავარკვევთ, გამარტივდება თუ კიდევ უფრო გართულდება საგადასახადო ადმინისტრირება ბიზნესისთვის. ასევე გეტყვით, როგორ უნდა ჩავანაცვლოთ რუსეთის არაპროგნოზირებადი საექსპორტო ბაზარი და გავიგებთ, რამდენით გაიზარდა წინა წელთან შედარებით ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი. რამდენიმე წამში ვართ ეთერში, ასე რომ დარჩით პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობთ ნიკა. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა პირდაპირ ეთერში უკვე 18 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის სიახლეებს თვალე ადევნეთ 1 TV-ში.